ლეიბორისტული პარტია ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას სეპარატისტული ორგანიზაციების ხელშეწყობაში ადანაშაულებს. ამის შესახებ პარტიის საერთერთმა წევრმა კახა ძაგანიამ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი სამველ პეტროსიანი და ქართული ოცნების მიერ დასახელებული ნორი კარაპეტიანი მესხეთ-ჯავახეთის ავტონომიის გამოყოფის იდეით გამოდიან და მათი არჩევის შემთხვევაში საქართველოს ერთიანობა საფრთხე სამცხე-ჯავახეთიდანაც დაემუქრება. მართველმა ხროვამ ახალქალაქის რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატა წარადგინა ამ რეგიონის საქართველოდან მოწყვეტის იდეოლოგი სამველ პეტროსიანი. ხოლო კრიმინალ ოლიგარქის ოცნებამ იქვე დაასახელა სეპარატისტულ ორგანიზაციას ჯავახკის ლიდერი ნორიკ კარაპეტიანი, როგორც ჩანს პოლიტიკური ბედნიერების ახალ ეტაპს სააკაშვილი ივანიშვილი ამრიგად მესხეთ ჯავახეთის გაყიდვით აპირებენ. იმედია შეშინებული ან მოსყიდული ამომრჩევლის ნაწილი ამ ფაქტს მაინც გაითვალისწინებს პირველ ოქტომბერს.